არა, როგორც აღსარჩევად არ. მე გადაიგე ხაჭაპური. არ მერიგება მართლა ეგ. ისეთი არაფერს არ დამერე რა, ხო, რა ვიცი. რა, მთელი ჭამი მე შევჭამე რა. რა, რა იცი? ჭამე გაიგე ხაჭაპური ჭამე მიდი. რა? ჭამი შევჭამე, რაც მაგარი ჭამი. მაგრამ არ ჭამო. არ ჭამო. ასე ახლა მესკენ არ ჭამო რა, შევჭამე ასე. შემომიჯებო. ჩვენთან ჭაჭი. ჩვენ ახლა მე მოკლედ ყველა ჩვენი ისტორიები რა და გენია ეხლა ჩვენ გვერდში ისეთი კაი ხალხი იყო რომ არ ვაგვიძებოდა აი, ჩემ ბალოს ისე ძალიან გული ლამსდა და ძალიან იმედი და ხო რომ ჩემი დედამიწა ვერაფერი გარდაცვალება. ნატო იყო ჩემი ნამდვილად დასწავლის მიყვარდა. ისე პორმალიანი, ისე მიღება იცოდა. 31 დეკემბერს გადაიგე მაშინ. ასლი პორმალი დეკემბერი იყო 13 ადამიანი. რა გეგულაბი იყო აი ადამიანი და მერე ამ ძირმა უმედროვო იყანა ეს ეს რა მერე ჩემი ზურაბი ამერიკის მე ვგონოთ ეს ვიფასი ჩვენი უახლოესი წავალი ხალხი რა, რომლებიც დღეს ჩვენ გვერდში უნდა ყოფილ არიან და არ არიან. სურამში ვინაა? რაფერი წვრილი ხალხი იყო კორნელი და მერიკო. კორნელი მერიკო, მაგარი ხო ეს ძვირფასი ადამიანები. მე ნაცვლები ხო ასი ხო და თქვი ვიდეო ახლა თუ დაპყრობოდა ვინმე სასმენელი თუ ისე ასე ხო და ისინი ის ოზურგეთში არიან რა, ეს ერთ კაცი და კაცი. ეხლა მე კახას ველოდები. პორმალიანი კაცი და ყველაფერი. აი ამ ძვირფას სახელმწიფოებები როგორ ყოფილიყო. ჩემთან მაგრა არის და ძალიან კარგად. კარგი ხარ. რა ისე ნაჭიჭი ყველა. მე ხო ამ იმას რა ქვია? სწორია, მშვენიერი, ტყიანი. გოშას რო არ განაწყობი კაია. არა, ხო და ვილაზობდი. შეგნებული, კვაჭაბიძეს გასუფრაზე ჩამოვიდა, ჩაიცვა შავები, ფოტოაპარატი აყიდა და ჩვენთან რო იღებენ და სურათებსო. ვუთხრა ჩვენთან არ არის მაგის წესი, ჩადო. მთელი ქელექის სუფრა დედაშვილმა აალაგა. რუსეთი, მოსკოვში კახა ხო და უფროსი კახაზე რა. იყო რა ქვია ჯალი ქართველი არა არის ალბათ რუსია, მაგრამ კარგი გაზრდილი შვილი ყავს, კარგი გაზრდილი შვილი ყავს. გიორგია ბაბუა შენ საზღარ დევნავდა ნადიას ზოგს იგი არ ქონდა იმდენი ქათამი და იმდენი არ ყავდა, იმდენი თხები ყავდა და იმდენი საყოლი და იმდენი ბოჭები და აგერი რო და თორდა აი ნინოია ნინანაია იგი დარქმეული ქონდნენ სახელები და ასე ნახე. აბა აი არის ხალხი. ბებია განსაკუთრებით მაგარი ნატაშა ვიცოდა ძმა რომ ნიგოზის მეტიო ჩვენთან რა არისო, მაგრამ ნადია სულ მიგზავნისო, იმიტომ რომ დედის სახლიდან გამოგზავნილიო, დედის სახლიდან გამოგზავნილი დილისო, სულ სხვა გემო აქვო. ძალიან ისეთი გუგამ, ჩემ გუგამ ეთქულა მერაბი გოს პატარები რო იყვნენ და მოუძახა ბებიამ და უთხრა ბებიაო აი აგიო ამ ოჯახი. ხალხია. ხო, ძირი ოჯახი აქ იყო და იმ ჩვენი ის არისო და აქ შეიძლება თქვენ ჯგუფი და ეს. მერაბი კატა. გუგა, გუგა იმას ბაბუ ეძახოდა გუგას ბუგა, ბუგა მოიაგერ ბუგა. ბუგას ეძახოდა ხო დემნა. ბუგა. წერილს რო დაწერდა ნაზი დაკეცავდა, ასე ჩადებდა კონვერტში და რომ გადმოკეცავდა დააწერდა მიიღოს დემნამ. ხო. მიიღოს დემნამ. ხო. ის ეტყობა გახიზნებულობას არ ქონდა. იყო მართლა ხო. მიიღოს დემნა. ქონდა რაღაცა თავისი სიტყვები, რასაც აი რა ვერ გამოთქვამდა ტურფები, ტურფები, ხო. ადვოკატი, რაღაცები. მიიღოს მიიღოს დემნამ, მიაწერდა. ნადიასაც არ ქონდა გახსნისუფლება და იმის. ნადია ყველაფერს გახსნიდა. ნადია დადიებდა გულს და რადიო. დემნა ვერ იგებდა ისე დემნა 60 წლის იუბილეზე რამდენი 60 იყო ხო? ჩვენ 70 იყო მაშინ. მე მიხალე იყო ეს ვახი რა რა. მე პირველად ვიყავ მაშინ სულებში. მაგარი იყო ეს. ყველა მშობელი ქალი. მერიკოს ბავშვებიც იქ. ამდენი ბავშვები. ხაიძე ქალი არ უნდა. ესე? ხაიძე ვიო. ხაიძე არა გას მეგრული გვარი აქვს მეორე. ჩაჩუა, ჩაჩუა. ჩაჩუა იყო. მეგრელებია ნახევარი რა. არა კაცო რა ვიცი იმერლები. იმერლებია სავსე მეგრელები. კი არა, მაგრამ იქ არ არის წამოსული. შეიძლება. სამეგრელოდანაა წამოსული. კაცო რა მოყავდა ერთ რაღაცა ძალზე გასმი მეგრელი ხარ და იო კი ვართო კი იქ და ზღალი.. სადამ ეს იყო იმის ო ვალოდი ბაბუას მარწყვი. ვაიმე როგორ ვიკვირდა როგორ ყიდიან ამ მარწყვს მეთქი როგორ რას ვერ კრეფავდნენ რომ მაგიდე და ვალოდის როგორი მშრომელი იყო. 50 რომ არ მოკლედ. მამა კრეფა კი არა, მაგას მომრამდომებია მია, არ ვიცი. ახლა ორი ფოთოლი შეეჭერიო, მერე სამი შეეჭერიო, მერე ყვითელი აქ შეეჭერიო, ჯვრიდან ამოსული შეეჭერიო. პატარები რო ვიყავით, ჯერ მოვკვდი მაგაში ბალახის ესა თავიანთი ახალი შემოსული იყო და ეს რაღაცია. ეს ქონდა და ექინოდნენ ისა და მე დამადონა თავისი ქალაქ გარეთ და იქანე ამ გორები და გამოგვეგდებოდა საწყალი და და მე რაღაცა 40 წელს და რამდენი კაცები ვიყავით? რატო არ ჭამ ქუთაისიდან ჩამოდიოდნენ. რამდენი არაფერი არ შეჭამე. 60 ვიღაცა მონათლული არის. შედარებოდა რაც ქრივთალი ხო ორი იმის რა, როგორ ორი ბადრის არ გვატარდნენ და იმას ჯურაბი. მე კვაჭა და მერაბ. ხო და მადონი ახლა გოგო იყო, სულ იქανε ერთ ერთჯერ ნატაშა გამოდგოდით იმ წუთასო რომ მე იქανε უფრო ვერთობოდით ღელებში. ჯიმშერი ეჭება იმდენ ღორჯოებს და გამეიტანდა ესე დაყრიდა ახლა ერთ ქალს ვნახა მთელი წყალჯოშენული არა, ერთ ღორჯოს ვერ დაიჭერს. წამიდორში აკეთებდა მამიდი ისე ანუ მერე ვფიქრობ რა საჭიროა მე რა ვეღარ ძვირიად გაცდე ვიცი. ზეში მოდელი უნდა ყოფილიყო პური, ჭატიც, ყველაფერი და მახსოვს აი კარგად მაშინ ცელოფნები და რაიმე იყო ბადურე იყო და მიკედებული იყო ბადურე იმაზე და ჩემი პური და ჭატი. ახ ეს ვერ მოკიდე და არ და და ეს იქნია ბალგე ხო და მაცხრობა. და იმაშება მამდენ და მიშველეო ძმა და მე მქე მართლა ჩემ და ეს იკეთიო. დაპარწმუნდა ბაიო. კაი რა კაი მე კაცი იყო ძალიან. მოსკვიჩი რო ყავდა და ამოვიდოდა სურებში ნარდის გაშლიდა. ეხლა დემნა ბაბუას რა იყო მაშინ 75 წლის თავი თუ 80 წლის თავი იყო? 70 ის გახდა ბაბუა. არა არა რო 75 რა 70. არა, 70 რო იყავი, იგი რო ქონდა იო დაბადების დღე იყო. ო 75 70. ხო რა. მე გადახო 75 რა სუფრა იყო გაშლილი და სვი და სასწყალი ბაბუა იძახს. მე ჩემი სახე სა უნდა წევიდე მე ვუთხარი მომკლა უნდა ლობიის ნაჭამი ამდენი წყალის ხორცი და ირჩება მე ვუთხარი. აი და ცხა გინდა შენ ვარ. რა სპიკი გააჩქერი კარგად და მეორე კვირას კარგად მოუკიჟინე კიდე და მე საქმე არ გაჩერდებოდა მის საწყალი არ. აი ეჩქარებოდა. ხო რა ჩემ მე მინდა ვუთხარი მომკლა. ხო სულ ეჩქარებოდა სახლში გეგონება. მაღალი ის ქონდა სულ. შრომელი კაცი იყო და იგინდა. აი ფიქრობდა რა გავაკეთო რა ისა და დაწყობილი ქონდა ამას ყველაფერი. გაგეგმილი. გეგმიანი კაცი იყო რა. ეგ იყო ძლიერად რა მაღალი ქონდა. ეს საბჭოთა კავშირი რო არ დანგრეული იყო მაგას იმდენი 300,000 ფული დარჩა იმას. წარმოიდგინე. ფეხი რომ მოიძახა მაშინ. მაგი რო ის ვნახე იცი? 300 კი 350. რო ის ვნახე იცი? კაროჩე ბალი და მარწყვი ეს მარწყვი მე მალე მოკიდა ბიჭო. ჩოხა იმაში ოზურგეთში და არა, ამათ შემათ ვიცი. კაროჩე ფული ქონდა მოგროვილი ჯიბეში ახლა რო იყიდა რაღაც რაღაცეები ფული ხო შევხედე და შეიტანა ბანკში. ბანკში რო შეიტანა წიგნა კი დააგდო იქინე სიდენიას. ხო და მივიღე უცები წიგნა კი და გადავშალე. მივიღე ყავხზე დამიდგა მე 350 ესე წარმოიდგინე. და შენ გაყვა კომუნისტებს მაგის. ჩხარტიშვილს. ეხა ჩხარტიშვილს. რამდენი ფული ჩააწერენ ხოლმე რომ მაგის. შენ ერთია. ნახევარი მილიონი დამაწერენ მე რა. ჩამოხედა, სად მიქინა? ნახევარი მილიონი. კაია, ვინ შეინახა ყველაზე რაც ნაშრომი მქონდა ყველაფერი დამაწერენ. თეო. მაშინ იმნაირი წყობა იყო რომ ეჯერა ყველას ეკუთვნება, რაც ეჯერა ხალხს ხო მაგრამ წყობა მოიხმარ ეს რად უნდა დაგამონოს ფული რა და ცოტა შეხია დააწერენ ხალხმა. ხო, მაგრამ ვერ ხმარობ.